სოფოვნებათა ღელვა არ ცხრება და როგორც ჩანს ეროვნული კინოცენტრი არ აპირებს ვთქვათ პირიქით ახსნა განმარტება გააკეთოს იმაზე რატომ გააფორმა ამდენ ადამიანთან ხელშეკრულება ერთ კონკრეტულ ფესტივალზე გასამგზავრებლად პირიქით ფართოვდება იმ ადამიანების სია რომლებიც ბერლინალეზე საქართველოს ეროვნული კინოცენტრის სახელით მიემგზავრებიან მათ შორის იკითხება ორი ახალი სახელი და გვარი რომელიც კინემატოგრაფისტებს ბოიკოტირებულ კინემატოგრაფისტებს არაფერს ეუბნება ეს სახელები და გვარები ასეა ვერონიკა გაბრიაძე რომელიც გაფორმებულია ეროვნული კინოცენტრის თანამშრომლად და მიემგზავრება ამ დელეგატებს შორის და ასევე ირაკლი ბერიძე რომელიც არის რეჟისორი გაფორმებულია ყოველ შემთხვევაში ასეთი სტატუსით გაფართოვებას ის არის სინიზმი და არის კიდევ უფრო მეტი კორუფცია არ ვიცი რა შეიძლება მას თავარქვათ რეალურად შეფასებები არის ისე მწვავე ჩვენ ვიცით რომ კინემატოგრაფისტები ბოიკოტირებული კინემატოგრაფისტები რომელიც გასული წლიდან აპროტესტებენ ეროვნულ კინოცენტრში დაწყებულ ეგრეთ წოდებულ რეორგანიზაციას ამბობენ რომ ეს ყველაფერი აჩვენებს როგორ მუშაობს სისტემა და რამდენად მანკიერია ის სისტემა და რეალურად აქ პრობლემები არის ვთქვათ კოტების გამოყენებასთან ჩვენ ნახეთ რომ გასულ წელს რეორგანიზაციის ეგრეთ წოდებული რეორგანიზაციის სახელით 10 ადამიანი შეამცირეს და გაათავისუფლეს თანამდებობიდან აი მწირი ბიუჯეტის ახსნა განმარტებით და ოპტიმიზაციის სახელით და ამ დროს 30-მდე ადამიანს უფორმებენ ახალ ხელახალ ხელშეკრულებას ამ აქვე იურისტები განმარტავენ რომლებიც იცნობენ ამ საქმეს რომ თუ შენ გაფორმებული ხარ ეროვნული კინოცენტრის სახელით და მიემგზავრები ბერლინალეზე როგორც არის მაგალითად გურის სულთანიშვილის პროპაგანდისტული არქის წამყვანის შემთხვევაში მაშინ შენ აუცილებლად რამეს უნდა აკეთებდე ეროვნული კინოცენტრისთვის და არა რომელიმე მედია საშუალებისთვის ან YouTube არქისთვის იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რომ გურის სულთანიშვილმა გვითხრა რომ ის მიდის რეალურად გასაშუქებლად ესეც დარღვევა მოდით მოვისმინოთ ის შეფასებები იმ კინემატოგრაფისტებისა რომლებიც რეალურად ამბობენ რომ ეს ყველაფერი არის დაუშვებელი რა მიაქვს რის რა პროექტებისთვის მიდიან იქ აი ეს არის აბსოლუტურად გაურკვეველი იმიტომ რომ როდესაც ჩვენი მხრიდან მიდის სიტყვაზე 30 კაცი ყველას მიაქვს თავისი პროექტი ყველას აქვს წინასწარ შეთანხმებული შეხვედრები მე ფანტაზია არ მყოფნის მაგის დასაშვებად რისთვის აკეთებენ ამას როდესაც ესეთი მწირე ბიუჯეტი აქვს საერთოდ კინოს და კულტურას ქვეყანაში როგორ შეიძლება მოგივიდეს თავში აზრად რომ ამ ხელა თანხა რომელიც გაგაკეთებინებს ორ დამოუკიდებელ დოკუმენტურ ფილმს პროექტს დებიუტს გადაგაღებინებს მოკლემეტრაჟიან ფილმს ორი მოკლემეტრაჟიანი ფილმის ბიუჯეტის გაფლანგვის მომსწრეები გავხდით ჩვენ ეს არის ძალიან გულდასაწყვეტი იმიტომ რომ რა ვიცი თქვენს პრესის წარმომადგენლები ხართ მეც ყოფილვარ დასაწყისში ჩემი ცხოვრების ესეთი ასე რომ ვთქვათ სტუდენტობისას როგორც პრესის წარმომადგენელი და ამ შემთხვევაში ყოველთვის ხდება და ფინანსება ან იმ ორგანოს მიერ რომელიც უშვებს და აკრედიტაცია იქიდან კეთდება ან თვითონ საკუთარი ხარჯებით მიდიან ხოლმე და ამ კონკრეტულ შემთხვევაში რამდენიმე არქი წარმომადგენლები საკუთარი ძირითადი ნაწილი სწორედ მათგან არის შედგენილი და ხვდები რომ აი არ ვიცი რაღაც გაურკვეველი ცოტათი შთაბეჭდილება მჩება რომ რაც კლასტერი თუ რაღაც სამეგობრო თითქოს მიდის ბერლინში არა საქმეზე არამედ რაც პიარის და დროის სტარების მიზნით საფესტივალო დღეები ახლოვდება, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ბერლინის 74 კინოფესტივალზე. ჩვენ ვიცით, რომ კინოინსტიტუტი დამოუკიდებლად აპირებს სტენდის წარდგენას საქართველოს მხრიდან. მათ ბევრი აქვთ სალაპარაკო, აქვთ მნიშვნელოვანი შეხვედრები, კინოჩვენებები და კოპროდუქციაზე ბევრი აქვთ სალაპარაკო ევროპელ კინემატოგრაფისტებთან. ნახოთ როგორი იქნება ასეთი მრავალრიცხოვანი დელეგაციის სახელმწიფო სტენდი ამავე კინობაზრობაზე და ფესტივალზე.